მოგესალმებით, მეგობრებო, გავაკეთოთ საჯარო გაშლა კითხვაზე, როგორ მოქმედებს კონკრეტული პიროვნება თქვენზე. იმ პიროვნებას, ვისაც ჩაიფიქრებთ და შეიძლება იყოს თქვენი ახლობელი, მეგობარი, პარტნიორი, ვინც გაინტერესებთ, ნახოთ აბა როგორ მოქმედებს ეს პიროვნება თქვენზე. გავაკეთოთ 5 ვარიანტი. ძალიან გამიხარდება თუ გამიწერთ ჩემს YouTube გვერდს და ასევე თუ დამიტოვებთ კითხვებს. რა საკითხზე ისურვებთ ზოგადად გაშლას და მე აუცილებლად ჩავწერ იმ კონკრეტულ კითხვებზე საჯარო გაშლებს, რასაც მივეთითებთ. მოკლედ დავიწყოთ ინტუიტიურად ჩარჩეთ ერთი კონკრეტული ვარიანტი. ან შეგიძლიათ რამდენიმე ვარიანტი ჩაიფიქროთ სხვადასხვა პიროვნებაზე და ვნახოთ როგორ მოქმედებენ თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნებები თქვენზე. მათ ვინ ჩაიფიქრეთ პირველი ვარიანტი. არკანიდან გამომდინარე, ჩანს რომ ძალიან დადებითად მოქმედებს ეს ადამიანი თქვენზე, რაც არ უნდა ცუდ მდგომარეობაში იყოთ და რთულ მდგომარეობაში იყოს, ყოველთვის ამ ადამიანს კარგი მოაქვს თქვენთვის, ენერგეტიკულადაც ძალიან დადებითად გავსებთ და დავუმატებდი ერთს, რომ ძალიან ბევრი რაღაცის შეიძლება სწავლა გიწევდათ ამ ადამიანისაგან, ან ბევრ რაღაცასაც გასწავლით ცხოვრებისეულად ეს პიროვნება თქვენი. ასე რომ პიროვნება, რომელიც ჩაუთქვით პირველ ვარიანტში, ნამდვილად დადებითად მოქმედებს თქვენზე. ნახოთ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტის შემთხვევაში გეტყოდით, რომ ემოციურად მოქმედებს ეს ადამიანი თქვენზე, აი რაც არ უნდა გაგიზიაროთ, რაც არ უნდა იყოს, ყოველთვის რაღაცა ცოტა ემოციურ, მელანქოლურ განწყობაზე შეიძლება მიდიოდეთ, რაღაცებზე გაფიქრებდეთ ამ ადამიანის, ესე რომ ვთქვათ, საუბრები. მთლიანობაში ცუდად არ მოქმედებს, მაგრამ ცოტათი ემოციურ ფონს გიწევთ ხოლმე ზევით ეს ადამიანი. რაღაცა ემოციებს გიღვიძებთ, მიძინებულ ემოციებს გიღვიძებთ, ან ცოტათი ესე რომ ვთქვათ, მელანქოლიურ განწყობებს გიღვიძებთ. უფრო ეს მოდის, ახლა არ ვიცი პირადად თქვენ როგორ გრძნობთ თავს, როდესაც ამ ადამიანთან გაგვჭეხება და ურთიერთობა, თუმცა შინაგანად ენერგეტიკულ დონეზე ცოტათი რაღაც ესეთი ემოციები მოაქვს თქვენთან, რაც ცოტა უსიამოვნო განწყობაზე შეიძლება გაყენებდეთ. აი ესეთი რამე წამოვიდა აქ, რაღაცა გასევდიანებდეთ, უფრო ეს მოდის აქ. მესამე ვარიანტის შემთხვევაში გეტყვით, რომ ძალიან დადებითად მოქმედებს თქვენზე, თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება. ეს ადამიანი, ვინც ჩავთქვით, ძალიან დიდ ძალას გაძლევთ, ძალიან დიდ მოტივაციას გაძლევთ ეს ადამიანი და ყვებავთ ესე რომ ვთქვათ, თავისი ენერგეტიკით. შეიძლება აქ ცოტა ზოგიერთმა ჩავთქვით ისეთი ადამიანი, რომელთაც ძალიან თბილი და ახლო ურთიერთობა შეიძლება არ გქონდეთ, გამონაკლისის შემთხვევაში, თუმცა ამ ადამიანთან ურთიერთობა და ამ ადამიანთან საკმარისია კომუნიკაცია, რაღაცა შინაგანი ძლიერი დადებითი ენერგიებით და ენერგეტიკებით ივსებით, ასე რომ საერთო ჯამში ნამდვილად დადებითად მოქმედებს ეს პიროვნება თქვენზე. მეოთხე ვარიანტის შემთხვევაში დადებითად მოქმედებს ეს ადამიანი თქვენზე, თითქოს რეალურად ამ ადამიანთან ურთიერთობის და კომუნიკაციის შემდეგაც ხართ უფრო მეტად ლაღი, უფრო მეტად თავისუფალი, უფრო მეტად დარწმუნებული საკუთარ თავში და ესე რომ ვთქვათ, შესაძლებლობებში და უფრო მეტად რწმუნდებით იმას, რომ აი მარტო და დამოკიდებული ძალიან ბევრი რამის მოგვარება, ძალიან ბევრი რამის გადაჭრა შეგიძლიათ. ასე რომ შვენივრად დადებითად მოქმედებს თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი თქვენზე. და ბოლო მეხუთე ვარიანტი, კი, ნამდვილად დადებითად მოქმედებს ამ ადამიანს, ყოველთვის სურს რომ დაგეხმაროთ, ყოველთვის სურს რომ გვერდში დაგიდგეთ, აი რითაც და როგორც შეუძლია, ასე რომ ენერგეტიკულად არანაირად არ გაზიანებთ, პირიქით ძალიან დადებითი, ესე რომ ვთქვათ, ენერგიებით გავსებთ. ვერანაირად ვერ ხედავ რომ ცუდად მოქმედებდეს ეს ადამიანი თქვენზე. სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო. დამიწერეთ ზოგადად რამდენად მოგწონთ საჯარო გაშლები და გავგრძელოთ თუ არა საჯარო გაშლები და წარმატებულ ბედნიერ დღეს გისურვებთ.